Kiwi. Dres ari amagam aris Halloween. Oh, Halloween ra. Kiga tsogo. Khoda ragat siujeti ar gavaketot Halloween-ze. Halloween ta dakavshirebit. Ki baton gavaketot. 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 Mara gamoichavt ragats kho itsmeven kholme. Na tsulat matsuya. Ara vijo ragats kho unda getsvas Halloween-istvis. Sashish kho unda. Sashishi dara. Kai modi shevidet rame savarchvt gamoichvlit da tsavidet siujetit. Kai, kai mas gavo. კი, გივი. ვაი, მე ვაფშე ვერ გიცნობდი ახლა. ერთად რო არ ჩაგვეცვა რა. წავედით. გამარჯობათ. ეს არის კარგად დაიწყებული მოჩვენებებზე მონადირენი, რომელიც ყოველ კვირეული აღარ არის, იმიტომ რომ ეგეთი ამბები ცოტა ხდება და სუდი გადაცემის გაკეთება სულ არ გაკეთება ჯობია, მაგრამ დღეს გვაქვს მიზეზი, იმიტომ რომ დღეს არის ჰელოუინი. გამოვედით ახლა ავისულების მოსაძიებლად. ძირითადად კოსტუმირებული ხალხი დადის, მაგრამ ამბობენ რომ ნამდვილი ავისულები მათ შორის არიან, რომელიც შელოცვით უნდა გამოიცნო. ეს შელოცვა ადგილზე გაიგებთ, თორსა ნამდვილ ავსულებს აღმოვაჩენთ. ბატონო წამყვანო. ხო ვიცით ეგ შელოცვა რაც თავარია, რომ რამე ხიფათში არ ამოვყოთ თავი დღეს. კი. ხო, თუ ვიცით წავედით ماشي. ნუ ახდე კალიმა შაფტიდე არა აგრესია არ არის ნამდვილი კალიმა შაფტიდე ეს გოგოები ისე არიან დახატული თუ ჰელოუინის ბონჩი ჯო ინგლისურ და ჰელოუინ როგორ უნდა მიულოცო ჰეპი ჰელოუინ ესე იგი ჩვენ უნდა დავიწყოთ ახლა კონკრეტულად კაფეებში შევარდნა როეს სექტანტები აღმოვაჩინეთ. აი რაც აფრი გამოჩნდა, სადაც ვირაც ანგელოზის ფრთიანები შევიძნენ და რა კარგი სიმღერა. კალიმა შაფტიდე. კალიმა შაფტიდე. საუკაცრავად ბარში თქვენ მუშაობთ ბატონო მიშა. ეს მენიუ ეს არის დღეს. შავკუბოებს გვაჭმევენ, ის რა არის იქით? თირკმელები. რის თირკმელები? დრაკულას რა თქმა უნდა. დრაკულას თირკმელი და კუბო. კუბოც ასევე დრაკულას. თირკმელს მიირთმევ თუ კუბოს? უფრო კუბო. კუბოს მიაწვევი. ხო, აი, თირკმელს მე შევჭამ მაშინ. პირველი არ გააკვე სამე წენს. გაგვიმარჯოს. ასეთები დაგვეჩამოს. მივაგენით ბუდეს, სადაც ჩინური და ყალბი ავისულები დაგვდნენ, ანუ გადაცმული მოქალაქეები. მათ შორის ნამდვილი ავისულები ვერ ვიპოვეთ, მიზეზი ეტყობა მართლა მოკვდნენ. კი. ან მაგ ნამდვილების იყო ის თირკმელი და რაღაცები, რაცა. ეგ წამეთ ჩვენ. ხო. გევრიელი კი იყო და რა ვიცი. დროებით კარგად ზანდებოდეთ, სანამ კიდე რამე საინტერესო არ გამოჩნდება საჩვენ გადაცემაში.